საღამო მშვიდობის, მოგესალმებით მეგობრებო. მივესალმები პირველ რიგში დღევანდელ ახალ მოწვეულ სტუმრებს. ვულოცავ, რომ არიან ჩვენს ჩატში, რადგან მე ვთვლი და ვფიქრობ, რომ აქ ყოფნა ნამდვილად ჩვეულთა ხვედრია, ჩემო მეგობრებო. და ის ვიდეო, რომელიც ახლა თქვენს წინაშე იყო წარდგენილი, აი ეს მომავალი ნამდვილად იქნება რეალობა. ვფიქრობ, წლებიც არ დაგვჭირდება. მე ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი ნანა ლომიძის მიერ გაკეთებული ვიდეოკოლაჟი, თუ სად როგორ განლაგდება ადამიანები, რომ აქ არის, რა თქმა უნდა, ამ წუთას რეფერალური სისტემა ჩართული, მაგრამ ქსელურისგან განსხვავებით, აქ გვყავს ჩვენ ჭკვიანი რობოტი, რომელიც თვითონ აკეთებს გადანაწილებას ადამიანების, თვითონ სვავს, სადაც საჭირო არის, სადაც დაინახავს ცარიელ უჯრას. ეს არის კომპენსაციის გეგმა. მოვისმინოთ ეხლა ეს ვიდეოკოლაჟიც და შემდეგ უფრო მეტს განვავრცობ. ეკრანს თითით დაადეთ, რომ ახლოს მოვიდეს ეკრანი. 20 ადამიანი, თქვენი პირველი დონე 20 წევრისგან შედგება. ლივგუდის კომპენსაციის გეგმა. ლივგუდში თითოეულ პარტნიორს აქვს ორი სტრუქტურა: სპონსორული ხე და გლობალური ბონუსი. სპონსორული ხე ეს არის ყველა ის ადამიანი, რომელსაც პირადად თქვენ მოიწვევთ და ასევე მათ მიერ მოწვეული პირები. ყველა, ვინც პირადად მოიწვიეთ პირველ დონეზე ხვდება თქვენ სპონსორულ ხეში. ამ სტრუქტურაში არ არსებობს შეზღუდვა დონეების მონაწილეთა რაოდენობაზე. მაგალითად, თუ პირადად მოიწვიეთ 20 ადამიანი, თქვენი პირველი დონე 20 წევრისგან შედგება. სპონსორული ხე განსაზღვრავს თქვენს რანგს. რანგის ზრდისთვის ითვლება მხოლოდ თქვენი სპონსორული ხის წევრები. სწრაფი სტარტის ბონუსებს განვიხილავთ ეხლა და მნიშვნელოვანია, რომ რაც უფრო მაღალია თქვენი რანგი, მით უფრო მეტ დონეს მოიცავს თქვენი ბონუსი 10 დონემდე. შესაბამისობის ბონუსი, ანუ მეჩინგ ბონუსი, დამატებითი შემოსავალია, რომელიც გერიცხებათ თქვენი გუნდის წევრების გლობალური შემოსავლიდან. გლობალურში შედის თქვენი სპონსორული ხის ყველა მონაწილე. დამატებითი ადამიანები, რომლებიც შეიძლება თქვენს ქვეშ განთავსდნენ, ზემოდან გადმოსული ხალხის მეშვეობით, გლობალურში თითოეულ ადამიანს მხოლოდ ორი ადგილი აქვს პირველ ხაზზე. როდესაც ეს ადგილები ივსება, შემდეგი მონაწილეები ავტომატურად ხვდებიან ქვედა დონეებზე, ავსებენ უკვე არსებულ პარტნიორთა სტრუქტურას. როგორ ნაწილდება ზემოდან გადმოსული ხალხი? ტრადიციული გლობალურისგან განსხვავებით, რომელიც ივსება მარცხნიდან მარჯვნივ, ლივიგუდის გლობალური თავიდან ავსებს მარცხენა პოზიციებს და შემდეგ მარჯვენას. ეს უზრუნველყოფს უფრო სამართლიან გადანაწილებას და მეტ ადამიანს ეხმარება. როგორ ხდება გადახდები? თქვენ იღებთ 2.5% თქვენი გლობალური ყველა წევრის გლობალური ბონუსის ყოველთვიური სააბონენტო გადასახადიდან 12-დან 15 დონემდე თქვენი რანგის მიხედვით. ყველაზე დიდი შემოსავალი მოდის შესაბამისობის ბონუსიდან, ანუ მეჩინგ ბონუსიდან. მეჩინგ ბონუსები ეს არის დამატებითი შემოსავალი თქვენი გუნდის გლობალური შემოსავლიდან. თქვენ იღებთ 50%-ს ყველა პირად მოწვეული ადამიანის გლობალური შემოსავლიდან. თუ თქვენი მოწვეული ადამიანი გლობალურიდან 1000 დოლარს გამოიმუშავებს, თქვენ გერიცხებათ 500 დოლარი, ისე რომ ის არაფერს არ კარგავს. თუ 10 ადამიანი გყავთ და თითოეული მათგანი 400 დოლარს გამოიმუშავებს, თქვენ თითოეულზე გერიცხებათ 200 დოლარი, ანუ სულ ერთად 2000 დოლარი. და ეს მხოლოდ დასაწყისია, რადგან თქვენი რანგი იზრდება და თქვენ იღებთ დამატებით ბონუსებს თქვენი გუნდის კიდევ უფრო ღრმა დონეებიდან. როგორ მუშაობს შესაბამისობის, ანუ მეჩინგ ბონუსის თაობები? ყველა პირადად მოწვეული ადამიანი ქმნის ცალკეულ სპონსორულ ხაზს. რაც უფრო მაღალია თქვენი რანგი, მით უფრო მეტ თაობას მოიცავს თქვენი ბონუსი. მაგალითად, პლატინუმ 4 თაობის შესაბამისობის ბონუსი. ოქრო არის სამი თაობა, ვერცხლი ორი თაობა. მაგალითად, თუ თქვენ სტრუქტურაში მეოთხე დონეზე ვიღაც ოქროს რანგს მიაღწევს, ყველა ადამიანი, რომელიც მის ქვემოთ არის, თქვენი პირველი თაობის მოცულობად ითვლება შესაბამისობის, ანუ მეჩინგ ბონუსისთვის. დასკვნა. ლივეგოდის კომპენსაციის გეგმა გაძლევთ პასიური შემოსავლის შექმნის შესაძლებლობას. გლობალური ბონუსიდან იღებთ რეგულარულ შემოსავალს და დამატებით ბონუსებს თქვენი გუნდის შემოსავლებიდან. გაზარდეთ და ააშენეთ გუნდი და მიიღეთ მაღალი შემოსავალი. ლივგუდის კომპენსაციის გეგმის დამატებითი დეტალები. ვერცხლის რანგის შესაბამისობის ბონუსი არის 10%, ოქროს რანგის შესაბამისობის ბონუსი 5%, პლატინუმის რანგის შესაბამისობის ბონუსი არის ასევე 5%. ეს ნიშნავს, რომ სულ 20%-იან ბონუსს იღებთ ყველა იმ ადამიანის შემოსავლიდან, რომელიც იმყოფება ოქროს რანგის პირველ დონემდე. როგორ მუშაობს თაობრივი შესაბამისობის ბონუსი? როდესაც ადამიანი ოქროს რანგს აღწევს, ის ავტომატურად ვერცხლის თაობის მეჩინგ ბონუსზეც კვალიფიცირდება. ეს ნიშნავს, რომ ოქროს რანგის ქვეშ მყოფი ყველა ადამიანი თქვენი ვერცხლის თაობის მეორე დონეა. მაგრამ პლატინის რანგისთვის ისინი მაინც პირველი თაობაა, რადგან მათ ზემოთ პლატინის რანგის მქონე პირი არ არის. როგორ ხდება შესაბამისობის, ანუ მეჩინგ ბონუსის გადახდა? ყველა ადამიანი, ვინც არის თქვენ სპონსორულ ხეში, იმყოფება თქვენს გლობალურშიც. მეჩინგ ბონუსი გამოითვლება თქვენი სპონსორული ხის მიხედვით, მაგრამ გადახდა ხდება იმის მიხედვით, თუ სად იმყოფებიან ადამიანები თქვენს გლობალურში. თქვენ იღებთ 20%-ს ყველა იმ ადამიანის შემოსავლისგან, ვინც არის თქვენს გლობალურში. ყოველ თვე, განურჩევლად იმისა, თუ რომელ დონეზე იმყოფებიან ისინი. ბონუსის მაქსიმიზაცია. რამდენჯერ შეიძლება გადახდა ერთსა და იმავე მოცულობაზე? ერთ და იმავე მოცულობაზე ბონუსის გადახდა შესაძლებელია რამდენჯერმე. მაგალითად, თუ თქვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი მეთოთხმეტე დონეზეა, თქვენ უკვე იღებთ შემოსავალს მისგან გლობალური ბონუსის მეშვეობით. პლუს მეჩინგ ბონუსებს ყველა იმ ადამიანისგან, ვისი გლობალურიც ასევე შეიცავს ამ პიროვნებას. ეს ნიშნავს, რომ თქვენ ერთსა და იმავე ადამიანისგან შესაძლოა 11ჯერ მიიღოთ ანაზღაურება. ბრილიანტის და გვირგვინოსანი ბრილიანტის ლიდერებისთვის დამატებითი ბონუსები. კომპანიის ყველა შემოსავლის 2.5% გადანაწილდება ბონუს ფონდებში ბრილიანტის და გვირგვინოსანი ბრილიანტის ლიდერებისთვის. ეს მოიცავს ყველა შემოსავალს. ყოველთვიური წლიური სააბონემენტო გადასახადები, პარტნიორის რეგისტრაციის საფასური, პროდუქტის გაყიდვებიდან მიღებული შემოსავალი. მაგალითად, თუ ლივგუდის მთლიანი შემოსავალი თვეში 10 მილიონია, 200 000 გადანაწილდება ბრილიანტის ბონუსში. 50 000 გადანაწილდება გვირგვინოსანი ბრილიანტის ბონუსში. თუ კომპანიას ყავს 50 ბრილიანტი ლიდერი, თითოეული მათგანი მიიღებს 4000 დოლარ ბონუსს ყოველთვიურად პლუს ყველა სხვა კომპენსაციის ნაწილი. რა არის წარმატების სტრატეგია? პარტნიორების მოწვევა. რაც უფრო მეტი ადამიანი შეუერთდება შენს გუნდს, მით მეტი გაორმაგებული შემოსავალი გექნება. შენ არ იცი, ვინ გახდება შემდეგი ბრილიანტის ლიდერი შენს ორგანიზაციაში. განაგრძე გაზიარება, შექმენი ძლიერი გუნდი და მიაღწიე მწვერვალებს. ძვირფასო მეგობრებო, საქართველოში უკვე შემოსულია საოცარი კომპანია, მსოფლიო მასშტაბის კომპანია LiveGood-ი, ამერიკული კომპანია, რომელიც უკვე 220 მეტ ქვეყანაშია შესული და ასევე საქართველოში მან პირველად გაიდგა, ასე ვთქვათ, ფესვები. დაალაიქეთ, მოისმინეთ ყველა ვიდეორგოლი ამ კომპანიის შესახებ და შემოუერთდით. თქვენთან ერთად იყო ნანა ლომიძე. წარმატებას გისურვებთ, უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ლია, ჩემო კარგო. მოკლედ ესეთი. კომპენსაციის აქვს. ასეთ გამომუშავებაზე გავდივართ აქ ჩვენ აქ მყოფი გუნდის წევრები და ვართ ძალიან ბედნიერები. მინდა სიახლე გითხრათ, რომ ჩვენს გუნდში ქალბატონი ციცი ბეჟუაშვილი გახდა ოქროს სტატუსში, უკვე ყავს მე-11 ოქრო თუ მე-12. დამეხმარეთ გოგოებო, ასე რომ იზრდება საქართველოს გუნდი, ციცი გილოცავ ჩემო კარგო ოქროს სტატუსს, მალე გვენახე ბრილიანტის სტატუსში და ასეც იქნება, იმიტომ რომ ნამდვილად აქ დღე და ღამე ვშრომობთ იმისთვის, რომ გავაგებინოთ თითოეულ ქართველს ამ საოცარი კომპანიის შესახებ და გაიზარდოს ჩვენი შემოსავლები, ვიყოთ ჯამრთელები და აი აგერ უკვე მიზანი მიღწეულია. გილოცავ ციცი ჩემო კარგო კიდევ ერთხელ. უღრმესი მადლობა ნინო, უღრმესი მადლობა ძვირფასო. მინდა ეს სიხარული ყველამ გაიზიაროს და ყველასთვის მომილოცოს მალე ოქრო, პლატინა და ბრილიანტი. ეს ასეც იქნება ძვირფასო სტუმრებო, იმიტომ რომ კომპანია ამის 1000%-იან შანსს გვაძლევს. ასე რომ აქ ფიქრზეც არ უნდა დაკარგოთ დრო. სასწრაფოდ უნდა დარეგისტრირდეთ და რა თქმა უნდა მადლობა უთხრათ თქვენს მომწვევებს, იმიტომ რომ მართლაც შეუდარებელი ბიზნესი არის ეს. დედამიწის ზურგზე ანალოგი რო არ ყავს და არც ეყოლება. უღრმესი მადლობა, ქალბატონო ნინა. მადლობა ციცი, ესეთი თავდაუდებელი შრომისთვის ნამდვილად და მადლობა შენს გუნდს. რა თქმა უნდა, აქ ერთი ჯაჭვი ვართ, რომ არა გუნდი, ჩვენ მარტო ვერაფერს ვერ შევძლებთ, ამიტომ რაც შეიძლება მეტი ვისაუბროთ, მეტი ადამიანები მოვიწვიოთ. მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ კომპანიისას. ქალბატონო როზა, მგონი რაღაცის თქმა გსურდათ? ციციზე მინდოდა მოლოცვა, დიდი სიხარული. ძალიან ბედნიერი ვარ ციცი, გილოცავ გულით და სულით, სულ წინ გევლოს და მალე ბრილიანტობა და ყველაფერი კარგი მომელოცეს ჩემო კარგო. ძალიან გამიხარდა რომ გავიგე. უღრმესი მადლობა ქალბატონო როზა მოკლედ ყველასთვის ნამდვილად ბედნიერება ის არის კიდევ, რომ გუნდური მუშაობა არის და როგორც შენ აღნიშნე ნინა, მართლაც ასეა. მადლობა ჩემს გუნდს, რომ არა გუნდი. მარტო კაცი ჭამაშიაც ცოდვაო, ხომ გაგიგიათ? ასე რომ ასეთი საოცარ კომპანიაში ვართ და ერთობლივი მუშაობა მიდის აქ. სასწაული. ქალბატონი ნინო, მარკეტინგს. დიახ. მოკლე მიმოხილვას. კი ბატონო, მოკლედ, დიახ. მადლობა ესეთი ჩართულობისთვის. ძალიან კარგია, რომ ესე პოზიტიურად დავიწყეთ დღევანდელი დღე. პირველ რიგში უღრმესი მადლობა, რაღაც მადლობებით დავიწყეთ ქალბატონ ნანა ლომიძეს, რომელმაც ეს კომპანია შემოიტანა საქართველოში. სულ რაღაც 2-3 თვის კომპანია, ასეთი რაღაცა მსგავსი პრეცედენტი ჯერ საქართველოში არ ყოფილა, რომ ესე დაარსებიდან 2-3 თვეში შემოსულიყოს კომპანია საქართველოში. ეს ნამდვილად არის ქალბატონი ნანა ლომიძის დამსახურება და არა მარტო ეს, აქ რომ შემობრძანდებით, ჩემო კარგებო, დაგხვდებათ ყველაფერი ქართულად ნათარგმნი, ეს არის ამერიკული კომპანია, ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ინგლისურ ენაზე და ამაშიც კი ქალბატონი ნანა დეტალურად ინსტრუქციებიჩაც დაგახვედრებთ, სადაც დეტალურად არის აღწერილი ყველაფერი, თუ კი რამეში დახმარება დაგჭირდებათ და რა თქმა უნდა, ჩვენც აქ ვართ. კომპანია LiveGood-ი, რომელიც დაარსდა 2022 წლის 13 დეკემბერს, არის ახალგაზრდა კომპანია და უკვე რეგისტრირებულთა რაოდენობა 2 მილიონია ამ კომპანიაში და ნამდვილად ვართ აღფრთოვანებულები, იმიტომ რომ საქართველოს გუნდი მოხვდით მოწინავე რიგებში, ამას ხშირად ავღნიშნავთ და აუცილებლად უნდა ავღნიშნოთ, იმიტომ რომ მე მაგალითად მოხვდი 250,000 ადამიანში. ეს იმას ნიშნავს, რომ აი აქ რაც ეხლა ქალბატონმა ნანამ წარადგინა და გადაგვითარგმნა, იმას ნიშნავს, რომ კომპენსაციის გეგმაში ჩვენ ვართ ზემოთ მოხვედრილები და ჩვენ შემდეგ უკვე განვითარდა სხვადასხვა ქვეყნებში შევიდა ეს კომპანია, 220 ქვეყანაშია უკვე შესული, თუ მეტში არა. და ის ადამიანები ნელ-ნელა ჩამონასხმი, მერე უკვე ნელ-ნელა ჩამოვა ჩვენთანაც და ჩვენ ზუსტად ვართ იმ მოწინავე ადგილებში. სადაც ამ კომპენსაციის გეგმაში სათავეში იყვნენ ადამიანები და ეს ქართულმა გუნდმა უნდა გავითავისოთ, უნდა მივხვდეთ სად ვართ, რას ვაკეთებთ, რისთვის ვართ და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, კომპანია შემოვიდა საქართველოში პროდუქტთან ერთად, ბიოდანამატები აქვს ამ წუთას წარმოდგენილი კომპანიას, თუმცა, რა თქმა უნდა, არ გვევალება ჩვენ არანაირად არაფრის არც ყიდვა, არც გაყიდვა. უბრალოდ ეს არის იმისთვის, რომ თუ ჯამრთელად არ ვიქნებით, ყველაფერი აზრს კარგავს და თუ რაც მინდა მხოლოდ ფინანსები, თუ კი არ მექნება ჯანმრთელობა. აი სწორედ ამ სტრატეგიით დაიწყეს ჩვენმა კომპანიის დამაარსებლებმა ბენ გრინსპანმა და ნოუდერ ხაზანმა ამ სისტემის შექმნა, რომ ჯანმრთელობასთან ერთად გვქონდეს ფინანსები და ფინანსები რომ გვექნება, გამოვიმუშაოთ ფინანსები, გავაცნოთ, რეკომენდაციები გავცეთ, შევისწავლოთ კომპანია და რეკომენდაციაში კომპანია გვიხდის საოცარ ხელფასებს და მერე უკვე ჩვენ შეგვიძლია ამ გამომუშავებული ხელფასით შევიძინოთ პროდუქტი, რომელიც უკვე ხვდის ჯანმრთელებს და არაერთი შედეგი გვაქვს უკვე დადებული საქართველოში. და ეს კომპანია არ შემოისაზღვრება მხოლოდ და მხოლოდ ამ ბიოდანამატებით, კომპანია არის გაყიდვების პლატფორმა. უკვე დიდი კომპანიები ემზადებიან შემოსასვლელად ჩვენთან. გვექნება აქ კოსმეტიკაც, უკვე არის კოსმეტიკის ხაზი, თუმცა უკვე არის და გვემატება თანდათან ყოველთვიურად უკვე ერთი პროდუქტი არა, ორი-სამი პროდუქტი და ძალიან მიხარია და ასევე გვექნება ტურიზმი, იურიდიული დახმარება, ყველაფერი რაც კი არის გაყიდვადი, გვექნება ერთ სივრცეში და მე არ მომიწევს მაგალითად კოსმეტიკაზე რაღაც სხვა კომპანიაში გავწევრიანდე და იქიდან გამოვიწერო ან 60 რაც დამჭირდება სხვა კომპანიაში ვეძიო. არა, ჩვენ აქ გვექნება ყველაფერი, ეს არის ზუსტად გაყიდვების პლატფორმა. გახდებით კლუბის წევრი, აქ არანაირად არ არის ეს კომპანია ქსელური, უბრალოდ თავიდან დასაწყისში ეს რეფერალური სისტემა იყო აუცილებელი, რადგან მოგვეზიდა რაც შეიძლება ბევრი ადამიანი და სადაც მასა და სადაც ადამიანები არიან, რა თქმა უნდა, უკვე კომპანიებსაც იქ მეტად უნდათ თავისი პროდუქტის რეალიზაცია გააკეთონ. აი სწორედ ეს გათვლა გააკეთეს ჩვენმა დამაარსებლებმა, შექმნეს ბაზა, ვართ მომხმარებლები, რომლებიც შევედით, მოკლედ გავხდით კლუბის წევრები, ფაქტობრივად ვხდებით უკვე სხვადასხვა კომპანიის პროდუქციის მომხმარებლებიც, რომ შემოვა ჩვენ კომპანიაში, რა თქმა უნდა, მე ყველაფერი მექნება მაღალი ხარისხის და რა თქმა უნდა დაბალ ფასად, სწორედ ამიტომ ვიხდით ჩვენ ამ $10. იმისთვის, რომ დამერიცხოს ის ხელფასი, რაც აქ იყო მოცემული, აქ არის სტატუსების მიხედვით დაწყებული ბრინჯაოდან ბრილიანტზე დასრულებული, სხვადასხვა სტატუსში გვაქვს სხვადასხვა ხელფასი. აი სწორედ ეს $10 ნაწილდება ამ ხელფასებზე და ნაწილდება ამ პროდუქტზე ამჟამად რაც გვაქვს წარმოდგენილი 75%-იანი ფასდაკლებით ის პროდუქტი, რაც ეხლა მაგალითად ეთერზეთები, რომელიც გვაქვს წარმოდგენილი ჩვენ, გვაქვს ძალიან მინიმალურ ფასებში და სხვაგან ეს ეთერზეთები ღირს $100, $120 და ჩვენ ეს ამიტომ გვაქვს ხელსაყრელ ფასად, რომ ჩვენ $10-ით ვაფინანსებთ ამ პროდუქტს. მაგალითად CBD, რომელიც მათ საოცრება მოახდინა და დაბლოკა სხვადასხვა სტადია სიმსივნეები და მიიღო საოცარი გამოკვლევა ჩატარდა საქართველოში და მიიღო საოცარი შეფასება, რომ არ შეიცავს არანაირად ქიმიურ დანამატს და არის სუფთა. დადო საოცარი შედეგები და სულ რაღაც $14-18 ღირს ჩვენთან ეს CBD-ს ზეთი, სხვაგან კი ღირს $100, $70, ეს იმიტომ, რომ ჩვენ ვართ კლუბის წევრები და ვიხდით ამ $10. აი სწორედ ამიტომ ვიხდით ამ $10, ჩემო კარგებო, ეს კარგად უნდა გავითავისოთ, რისთვის ვიხდით. კლუბის წევრობისთვის, რომ მივიღოთ მაღალი ხარისხის პროდუქტი და მივიღოთ დაბალ ფასებში და ხელმისაწვდომ ფასებში. თუ ზოგადად აი დანერგილი არის საზოგადოებაში, რომ აი მე მაგალითად თუ მინდა რომ რაღაცა კარგი ხარისხი შევიძინო, აუცილებლად უნდა გადავიხადო დიდი თანხა, ხო? აი, სწორედ ამ სტერეოტიპსაც ანგრევს ეს ჩვენი კომპანია, რომ არანაირად არ არის საჭირო იმისთვის, რომ მაგალითად მაღალი ხარისხის CBD მინდოდეს და გადავიხადო $120. არა. აი ამ შესაძლებლობას გვაძლევს კომპანია LiveGood-ი, რომ დაბალ ფასად ჩვენ შეგვიძლია მაღალი ხარისხის მომსახურება მივიღოთ. აი ამ პლატფორმაზე ვართ, ჩემო კარგებო. იწყება სიახლეები კომპანიაში. ბატონმა ბენგლისმა, ქალბატონმა ნანა ლომიძემ წინა კვირაში ჩვენ გვითარგმნა ერთ-ერთი Zoom ჩართვა ჩვენი დამაარსებლების, კომპანიის დამაარსებლების და ისინი საუბრობენ, რომ უკვე გადავდივართ ახალ ეტაპზე და ვნახოთ რა იქნება, რა სიურპრიზებს გვიმზადებს კომპანია. აქ ჩვენ ბიოდანამატები გვაქვს წარმოდგენილი და რა თქმა უნდა მე რეკომენდაციას, რა თქმა უნდა გაუწევ, მაგრამ მე არ მიწევს ექიმობანას თამაში, რადგან აქ ჩართულები არიან მეცნიერებათა დოქტორები, ცოლ-ქმარი გუტკინები, რომლებმაც შექმნეს ეს პროდუქტები და პირდაპირ თქვენ გაქვთ უშუალო კონტაქტი მათთან, ლინკით შეგიძლიათ გაიაროთ დიაგნოსტიკა, ასევე დანიშნულებები თუ რამე გაქვთ, შეგიძლიათ მიაწოდოთ მათ პირადად მეილზე და ისინი გინიშნავენ ყველაფერს, რაც კი არის თქვენი ჯანმრთელობისთვის საჭირო. თუმცა ბიოდანამატები ზოგადად საქართველოში ჯერ არ არის შექმნილი და არ აქვთ ხალხს ხედვა, რამდენად საჭიროა ბიოდანამატები ადამიანებისთვის. აქ არ არის აუცილებელი, რომ ვიყოთ დაავადებული რაღაცით. დაავადება ზოგადად რისგან ჩნდება? ჩნდება იმისგან, რომ ვიფიტებით ადამიანები, იმიტომ რომ აღარ არის ჯანსაღი პროდუქტი, ვერ ვიღებთ პროდუქტიდან იმ ვიტამინებს, რაც არის აუცილებელი ადამიანის არსებობისთვის და სწორედ ამიტომ ჩნდება სხვადასხვა დაავადებები. აი სწორედ ამისთვის პრევენციისთვის აუცილებელი არის ამ თითოეული ბიოდანამატის მიღება, რადგან არ მივიდეთ ამ დაავადებებამდე და ძალიან მინდა, რომ ქართული საზოგადოება მივიდეთ ამ დონემდე და დავიდეს და აი არ ეშინოდეთ. რაღაცნაირად შიშის ფაქტორიც კი აქვთ, რაღაც მიკვირს ხოლმე. აი არ ეშინიათ ანტიბიოტიკის და ეშინიათ ბიოდანამატის. ეს არის ნამდვილად საოცრება. და აი მართლა ძალიან მინდა, რომ ეს ცნობიერება ავწიოთ ადამიანებში. ესეც ჩვენი მოვალეობაა ერთგვარი, მე ასე ვიტყოდი და ამ ჯანმრთელობასთან ერთად გვქონდეს ეს ფინანსური კეთილდღეობა, რასაც კომპანია LiveGood-ი გვთავაზობს. ველოდებით სიახლეებს კომპანიაში, უკვე გაჟღერდა, რომ რეკლამებმა გაიშვა, LiveGood-ის რეკლამები უკვე გადის ტელევიზიით სხვადასხვა ქვეყნებში, ასევე სხვადასხვა ცნობილი ადამიანები უწევენ რეკომენდაციას ჩვენს პროდუქტს და საუბარი იყო ასევე კოოპერატივზე, უკვე ველოდებით, რასაც ქვია, დღე-დღეზე და წუთ-წუთზე, როდის გაიშვებს ეს კოოპერატივი, ეს კოოპერატივი რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ამ წუთას გვაქვს, რა თქმა უნდა, ბიოდანამატები წარმოდგენილი, მაგრამ როგორც აღვნიშნე, გვიერთდებიან ძალიან დიდი კომპანიები და სამწუხაროდ ქსელური კომპანიები რამოდენიმე წელში მაინც უკვე აღარ იარსებებენ, იმიტომ რომ ყველა პროდუქტი იქნება კლუბურ სისტემაში, ეხლა როგორშიც ვართ ჩვენ, და უკვე საჭიროებაც აღარ იქნება, რომ არსებობდეს სხვადასხვა ქსელური კომპანიები, იმიტომ რომ ის ქსელური კომპანიები ჩვენთან შემოვლენ, ჩვენთან შემოიტანებენ, LiveGood-ის ქვეშ შემოვლენ, მე ამაში 100%-ით დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ დრო რაღაცნაირად მეტად ფასდება დღესდღეობით, ვიდრე ოდესმე ფასდებოდა და ყველაფერი გვექნება ერთ სივრცეში, აი ამ საოცრებას გვთავაზობს კომპანია LiveGood-ი და რაც შეეხება კოოპერატივს, ეს რას ნიშნავს? ის ბიოდანამატები, რაც ამ წუთში გვაქვს წარმოდგენილი, უკვე ძალიან ცნობადია და უკვე იმდენად მოთხოვნადია, ვეღარ აუდიან და ზოგჯერ შეფერხებაც კი არის ხოლმე ბიოდანამატებზე, რომ უნდა ჩამოვიდეს მაგალითად ერთ კვირაში, ორ კვირაში, იმდენად მოთხოვნადია, უკვე საწყობები იხსნება სხვადასხვა ქვეყნებში, ამის გამო, რომ უფრო ხელმისაწვდომი გახდეს, უფრო ვითარდება კომპანია ამ ხრივაც და აქ რომ სხვადასხვა ისინი შემოვლენ კომპანიები, უკვე შემოვა ძალიან ბევრი კლიენტურა. და უკვე კომპანიამ დაიწყო მუშაობა იმაზე, რომ ეს კომპანია LiveGood-ი გააცნონ ადამიანებს ჩვენს გარეშე. და ეს ადამიანები უკვე ხდებიან მომხმარებლები ჩვენი ბიოდანამატების ამ წუთას და ჩვენ შეგვიძლია ამ კლიენტურის შესყიდვა. კლიენტი, მაგალითად, ცოტა ხნის წინ, ერთი თვის წინ ჩაიშვა, იყო სატესტო ეს და $35 ღირდა ერთი კლიენტი. ის არის მუდმივი მომხმარებელი ჩვენი ბიოდანამატის და ჩვენ მისი ყოველი ნაყიდი ბიოდანამატი იქნება თუ სხვადასხვა პროდუქტი, ჩვენ ამოგვდის მისგან პროცენტები, ასევე ეს კლიენტები გვეხმარებიან რეფერალურ სისტემაში, რომ ჩვენ გადავიდეთ სხვადასხვა სტატუსებზე, აი ამ საოცრებას გვთავაზობს კომპანია LiveGood-ი და რაღაცნაირად ცოტა ხანი შეაჩერეს, საუბრობენ იმაზე, რომ უნდა დაიწიოს ფასმა $35 არის ძვირი. თუმცა ჩვენ მზად ვიყავით უკვე, რომ ეს $35-იც გადაგვეხადა და გაგვეზარდა ჩვენი გუნდი. ასე რომ ესეც გაჟღერდა უკვე წინა ლაივზე, რომელიც ქალბატონმა ნანა ლომიძემ თარგმნა, რომ შემდეგ ჩართვაზე აუცილებლად ამ კოოპერატივზე უფრო ცდად ისაუბრებენ. უკვე დავიწყეთ თარგმნა და უღრმესი მადლობა ჩვენი გუნდის წევრებს, ვინც ასე აქტიურად ჩაერთო, უღრმესი მადლობა ნანა ლომიძეს, რომ ესე სერიოზულად მოვკიდეთ ხელი, მოკლედ ამ ყოველ პარასკევს იმართება ლაივ ჩართვები, აქვთ, წარგვიდგენენ სხვადასხვა სიახლეებს ჩვენი დამაარსებლები YouTube-ზე აქვთ ინგლისურ ენაზე და უკვე სისტემატურ სახეს მიიღებს ეს თარგმნა და უკვე აღარც მოგიწევთ, იმდენად მზამზარეული გვხდებათ აქ ყველაფერი, თქვენ თვითონ საუბარიც აღარ მოგიწევთ, უბრალოდ მოისმინეთ ეს ვიდეო, ეს დაგევალებათ და პირდაპირ შეგიძლიათ, რომ ეს ვიდეოები მიაწოდოთ, ეს ჩანაწერები მიაწოდოთ ადამიანებს და აი ამ ჩანაწერებით მოიზიდოთ უკვე ადამიანები და მოიყვანოთ აი აქამდე. აი ყველაფერს აკეთებს ქალბატონი ნანა ლომიძე ამისთვის და უკვე რამოდენიმე ჩვენმა კლუბის წევრმაც დაიწყეს უკვე თარგმნა და ეს იქნება უკვე სისტემატურად. ყოველ პარასკევს დაიდება ახალი ლაივები, რომლებიც შეგეძლებათ გამოიყენოთ. მოკლედ, კომპანია LiveGood-ი გადადის ახალ ეტაპზე და ვიწყებთ ჩვენც ახალ ეტაპს საქართველოს გუნდიც ვუწყობთ. როგორც თავიდან ავუწყეთ ფეხი და ჩავებით ამ ფეხბურთში, რასაც ქვია. ნამდვილად ღამეებს ვათენით, რომ მოსულიყავით აქამდე, უკვე 5000 რეგისტრირებული ადამიანია და უკვე მეტიც იქნება ჩვენს გუნდში, საქართველოს გუნდში, რადგან აქ არის დიდი ერთობა, ერთმანეთის გვერდში დგომა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ არის სათავეში და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მინდა მოუხადო ქალბატონ ნანა ლომიძეს და იმ ლიდერებს, რომელიც ნამდვილად ესე მუქ ჩაუხრელად დგავართ LiveGood კომპანია LiveGood-ის სადარაჯოზე და გვინდა გაგაცნოთ ეს საოცარი კომპანია, დაგანახოთ იმ ხედვით, როგორადაც თქვენ გაიგებთ. აი რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ ის იოლი ენით, იმიტომ რომ იმდენად თავისუფლება ამ კომპანიაში, იმხელა თავისუფლებას გვაძლევს ეს კომპანია, ზოგჯერ არა რეალურად ეჩვენებათ ადამიანებს, არადა რეალობაა ჩემო კარგებო. აგერ უკვე სტატუსები იწევს და იწევს კომპანია LiveGood-ში და ჩვენს გუნდში და ძალიან მიხარია, როდესაც ბრილიანტი აბჭყიალდება საქართველოში, სავარაუდოდ გაიხსნება საწყობიც და აღარ მოგვიწევს ჩვენ კვირეობით ლოდინი სხვადასხვა პროდუქტის და სამოსი იქნება თუ რამე, ეს ყველაფერი იქნება საწყობი საქართველოში და მოკლედ ძალიან მალე ველოდებით ბრილიანტის აბჭყიალებას საქართველოში. ესეთ საოცარ კომპანიაში ბრძანდებით, ჩემო კარგებო. ეს მინდოდა რომ მეთქვა, მარკეტინგი რაც შეეხებოდა ამ შემოსავლებს, ასე თუ ისე იყო ახსნილი ქალბატონ ნანა ლომიძის, სად როგორ განლაგდება ადამიანები. მე ძალიან ბედნიერი ვარ ნამდვილად, ჩემი ცხოვრება მთლიანად შეიცვალა და ვერც წარმომიდგენია, რომ ზოგადად ადამიანმა თუ გინდა რომ შეცვალო თქვენი ცხოვრება, არ უნდა ვიცხოვროთ ისე, როგორც ცხოვრობს ადამიანებთა 99%. უნდა ვიცხოვროთ სხვანაირად, განსხვავებულად თუ გინდათ რომ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება. არ უნდა ჩავერთოთ ყოველდღიურ რუტინაში, როგორც მე არ ვაყენებ არავის შეურაცხყოფას, მაგრამ არ უნდა ვიყოთ აი სხვის საქმეს არ უნდა ვაკეთებდეთ, უნდა ვაკეთებდეთ საკუთარ საქმეს, რასაც გვაძლევს, რის საშუალებასაც გვაძლევს კომპანია LiveGood-ი. და ამისთვის გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ 50 დოლარი, 40 დოლარი, რომ ერთჯერადად გადავიხადოთ და გავხდეთ კლუბის წევრი და 10 დოლარი გვაქვს სახდელი ყოველთვიური. ეს იმისთვის, რომ გავიდეთ ხელფასებზე, რომ ხელფასები დაგვერიცხოს და ის საოცარი პროდუქტი, რომელიც გვაქვს წარმოდგენილი, მივიღოთ 75%-იანი ფასდაკლებით. მხოლოდ და მხოლოდ ეს გვევალება, ვიხადოთ 10 დოლარი და გავცეთ რეკომენდაციები, რაც შეიძლება მეტი და თუ კი სურვილი გვექნება, გამოვიწეროთ რამე, თუ კი არ გვექნება სურვილი და არ გვენდობება, არ გამოვიწერთ არაფერს. მოკლედ, ასეთ საოცრებაში ბრძანდებით ნამდვილად და მე მიხარია, რომ ვარ ამ კომპანიის წევრი და თუ კი აქ ეხლა ხართ ახლები, არ უნდა დაფიქრდეთ და არ უნდა დაკარგოთ დრო, რადგან აქ ჩვენმა დამაარსებლებმა, კომპანიის დამაარსებლებმა თქვეს, რომ რეფერალური სისტემა შეწყდება, რას იმას ნიშნავს, ზუსტად არ ვიცით, როდის შეწყდება, რა თქმა უნდა, თუმცა მე ჩემი მოსაზრებას დავაფიქსირებ, რომ როგორც კი ეს დიდი კომპანიები შემოვლენ და გვექნება ყველაფერი წარმოდგენილი, უკვე რეფერალური სისტემა ჩაიკეტება, რაც იმას ნიშნავს, რომ მე მაგალითად ეხლა თუ ვარ ვერცხლის სტატუსში და ჩემი დონეები არ არის ბოლომდე ადამიანებით სავსე, უკვე წამოვა ჩამონასხმი კლიენტურის სახით. ისინი უკვე ვეღარ გახდებიან, ვინც მერე მოისურვებს ლივგუდის წევრობას, უკვე ვეღარ გახდებიან წევრები, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ვიქნებით აფილირებული წევრები, ამიტომ ვეუბნებით ადამიანებს, რომ არ დაკარგონ დრო, დარეგისტრირდნენ და ჩვენ ის კლიენტურა უკვე დაგვეხმარება სხვა სტატუსებში უბრალოდ ვეღარ ავალთ, აი ესეც აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ უნდა ვეცადოთ რაც შეიძლება მაღალ სტატუსები დავიკავოთ, მაგალითად გავხდეთ ვერცხლი, ეს ძალიან იოლი გასაკეთებელია, გავხდეთ ოქრო, რომ გავიდეთ მაგალითად ოქროს სტატუსში რომ იქნებით, გახვალთ 8000 დოლარ ხელფასზე, რა თქმა უნდა დროთა განმავლობაში. და როდესაც ჩაიკეტება რეფერალური სისტემა, რომ წამოვა ეს კლიენტურა იქნება უარებელი, იმიტომ რომ ყველაფერი გვექნება დაბალ ფასად, მაღალი ხარისხი და ვინ არ მოისურვებს აქ ყოფნას, ხო? და ისინი გახდებიან ჩვენი გუნდის წევრები, უნდათ თუ არ უნდათ, ჩვენ ჩამონასხმში ჩამოვლენ, შეგვევსება უკვე ეს ლეველები და ჩვენ გავალთ ამ საოცარ ხელფასებზე, თუმცა ისინი უკვე ვეღარ გავლენ და ძალიან სამწუხაროა, რომ მერე ძალიან ბევრი მეტყვის ალბათ, რომ ალბათ კი არა დარწმუნებული ვარ, რომ რატომ არ გიჯერებდი ნინო, ნეტა დავრეგისტრირებულიყავი და ის 40 დოლარიც გადამდა და გამხდარიყავი აფილირებული წარმომადგენელი თქვენი კომპანიის. აი ზუსტად ესეთი მაშინ რომ არ ჩავარდეთ და არ ინანოთ, ამიტომ გადადგით პირველი ნაბიჯები. ნამდვილად მოსალოცად გაქვთ საქმე, რომ უკვე თუ ხართ ჩვენს ჩატში, ეს არის ღვთისნება და მე სულ ვამბობ ხოლმე, აქ ყოფნა არის რჩეულთა ხვედრი. ასე რომ მიხარია ძალიან ჩვენი ზრდა, ჩვენი სტატუსები, მიხარი ხართ თითოეული თქვენგანი. ველით სიახლეებს კომპანია ლივგუდისგან, რომელიც უკვე დაანონსდა წინა ჩართვაზე და ასევე გელოდებათ ყოველ კვირას ახალ-ახალი ვიდეოები, ვიდეო რგოლები, რომლებიც უფრო გაგიმარტივებთ ადამიანებთან ურთიერთობას, იქნება ქართულად ნათარგმნი და უფრო იოლი იქნება ჩვენთან ურთიერთობა. სულ ეს მინდოდა მეთქვა ჩემო კარგებო. შეგიძლიათ თუ რამე კითხვა გაქვთ, დააჭიროთ მიკროფონს ხელი. აქ დაგვეხმარებიან ჩვენი მოდერატორები, ჩაგერთვავენ მიკროფონს და ნებისმიერ კითხვას შემიძლია გავცე პასუხი. უღრმესი მადლობა. გამარჯობათ პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. ყველანი ძალიან მიყვარხართ. ქალბატონო ნინო, თქვენ უფრო და მე მგონი მიაგენეთ იმ საიდუმლოს, რომ უფრო და უფრო ახალგაზრდავდებით და ლამაზდებით? კი, დიახ, ნამდვილად კომპანია ლივგუდის დახმარებით და მისი პროდუქტის დახმარებით ნამდვილად შესაძლებელია ესეც კი. მადლობა. კი. სხვათა შორის შეგატყე ეგრევე რა, მართლა რაღაცნაირად თითქოს გაახალგაზრდავით, თითქოს გალამაზდით, რა უყავი ნაოჭებს ერთი მითხარი? ნაოჭებს უხდება კოლაგენი. თქვენი შედეგები გვაინტერესებს ბატონო უჩა, ძალიან მიხარია თქვენი შედეგები. ჩემი შედეგები მინდა გითხრათ, რომ ხო, კი, გეტყვით, აბა რა ვიღებ დ ვიტამინს კაორთან ერთად, მაგნეზიუმს და სიბიდოს ვიღებ ზაფხულიდან მოყოლებული. ვაფშე საერთოდ არ ჩამიგდია რა, ანუ და შედეგები ისე მაქვს, რომ უკვე კაი შედეგები მაქვს სხვათა შორის, რომ რაც შეეხება ჩემ დაავადებასთან შედარებით, შეფარდებით რა, როგორ ვთქვა, რომ გაყინა ვაფშე ყველა კერა გამიყინა და რემისიაში წავიდა რა. რომ აგვიხსნათ რა გქონდათ, რაზე დავიწყეთ მკურნალობა? დიახ. გაფატული სკლეროზი მაქვს მე რა და გაფატული სკლეროზი არის ძალიან ვერაგე დაავადება არის. ისე დაავადება არის, რომ მტერს კი არ უსურვებ რა. ზოგ კერები მწვავდება და მწვავდება, მწვავდება და მწვავდება ხოლმე და ამ სიბიდომ ვაფშე გააჩერა, ვაფშე გაყინა, გესმით? სხვა შორის არ ველოდი ესე შედეგს და წინა კვირას გადავიღე სხვათა შორის MRT და ვნახე რომ ყველა კერა არის გაჩერებული. ძალიან ეგ ამ დაავადებასთან მიმართებაში უკვე საუკეთესო შედეგია რამე თუ არ მოუგონია ჯერ ისეთი მედიკამენტი რომ ვაფშე რომ განვიკურნო რა. და მაქსიმალური ეგ არის რომ გავაჩერო და გავაჩერე კიდევაც. და სხვათა შორის მართლა კმაყოფილი ვარ რა, პირდაპირ ვიძახი, არანაირი იმით, რავი, მე კი მოკიბით არ ვიძახი, მე ზოგადად პირდაპირ ადამიანი ვარ და ეგ რო არ ყოფილიყო ვეტყოდი რომ აი არ მიშვილა მეთქი რა მამით. მაგრამ მიშვილა, გააჩერა. რა ვიცი. დიახ, საუბარზეც კი გეტყობათ, უფრო სხვანაირად საუბრობთ, რა თქმა უნდა, შედეგი უკვე იგრძნობა და ძალიან მიხარია. გაიხარეთ, ქალბატონო, გაიხარეთ. კითხვა რაც შეეხება არ მაქვს კითხვა რა, რავი რა კითხვა უნდა მქონდეს, არანაირი კითხვა არ მაქვს რა. იმდენად მარტივია და გარკვეულია ყველაფერი, რომ კითხვა აღარ მიბადება რა, რა გავაკეთო. ველოდები უბრალოდ, ველოდები სიურპრიზებს, სიახლეებს ველოდები. ეგ არის და ეგ მეტი არაფერი. მადლობა ჩართულობისთვის. მადლობა აქეთ. კარგით, კარგით, აბა. მეგობრებო, დასვით კითხვები ნებისმიერ კითხვაზე გაეცემა პასუხი. ბატონი მაია კურტანიძე იწევდა ხელს. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. მოგესალმები ნინო. დღესაც როგორც ყოველ შესანიშნავად გამოიყურები და შესანიშნავი პრეზენტაცია ჩაგვიტარე. მინდა რომ მივულოცო დიდი სიყვარულით ციცის, ეს მართლაც სერიოზული რანგი, მართლაც მოსალოცია და სულ მალე მომელოცოს ბრილიანტობა, ქალბატონო ციცი. მიუხედავად ჩემი დიდი სურვილისა ხოლმე რომ თქვენთვისაც ასევე ქალბატონო მაია. მადლობა, მადლობა ციცი. აი მინდა ხოლმე ხშირად რომ გამოვხატო ხოლმე ჩემი ან მოლოცვა, ან მოსაზრება, ან მადლიერება კომპანიის მიმართ, მაგრამ არ მიხერხდება ხოლმე. ამ ბოლო პერიოდში ვიმყოფები ჩემ ქალიშვილთან და მოგეხსენებათ ოთხი ბავშვი რო დარბის და ჟრიამულობს ან ტირის, მართლა ძალიან ძნელია ხოლმე რომ ჩავერთო და დღეს მომეცა საშუალება რომ მოგსალმებოდით, მომელოცა და გამეცნო ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია თქვენთვის. შეიძლება ბევრისთვის ცნობილია, მაგრამ ჩემი აზრით ბევრისთვის არ უნდა იყოს ეს ცნობილი და მით უმეტეს ბევრი ახალბედა გვესწრება და იმათაც გაეხარდებათ. ხშირად ჩვენს პრეზენტაციებზე გვაქვს ხოლმე პროდუქტების განხილვა. და აი მინდა რომ ერთ-ერთ პროდუქტს შევეხო. ეს არის ქლოროფილისა და ცეოლიტის დეტოქსი. მოკლედ გეტყვით, რომ როგორც ვიცით, აი ახალბედა დღევანდელი შემოსწრებული სტუმრებისთვის უფრო მინდა რომ ეს ვთქვა, რომ ტოქსინები ჩვენი ჯანმრთელობისათვის ერთ-ერთი ყველაზე საშიში საფრთხეა. ისინი ყველგან არიან როგორც საკვებში, ისე სასმელში, ჰაერში და აი ამ ტოქსინების დაგროვებამ შეიძლება გამოიწვიოს ჩვენი ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება, დაბერება ნაადრევი, დასუსტდეს იმუნური სისტემა, დაუცველები ვიყვეთ ავადმყოფობების მიმართ, კიბოს მიმართ. და აი ჩვენი კომპანიის ეს უნიკალური პროდუქტი, დეტოქსი, არის ის პროდუქტი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ჩვენი უჯრედები გავასუფთავოთ ამ ტოქსინებისაგან. და აი ეს კომპანიამ მოგვცა საშუალება, რომ ეს უნიკალური პროდუქტი მივიღოთ უფასოდ. არ ვიცი ეს ცნობილია თუ არა ჩვენი თანაგუნდელებისათვის. რაიანი გვირჩევს, რომ იმდენად მნიშვნელოვანია ეს პროდუქტი ჩვენი ჯანმრთელობისათვის, რომ მათ გადაწყვიტეს, რომ მესენჯერის საშუალებით მივიღოთ უფასოდ. ჩვენს რო გამოვწეთ რაიმეს პროდუქტებს მასთან ერთად და ეს ხდება მესენჯერის დახმარებით. და აი ამას როგორ ვაკეთებთ, აი შემიძლია რომ მოკლედ გითხრათ, იმიტომ რომ მინდოდა რომ ჩამეწერა პატარა ვიდეო, მაგრამ მე უკვე გავაკეთე ჩემი ტელეფონით შეკვეთა და უკვე ველოდები ამ უფასო დეტოქსს და მე ხელმეორედ აღარ გამომცა საშუალება რომ ვიდეო ჩამეწერა. და რა ვიცი თუ იქნება მერე სურვილი, იქნებ სხვისი ტელეფონიდან გავაკეთო ეს პატარა ვიდეო რგოლი. ანუ ვინც ახლა აპირებთ შეკვეთის გაკეთებას, ეს შანსი რომ არ დაკარგოთ, ანუ ასე გააკეთებთ. შედიხართ თქვენს კაბინეტში, შემდეგ აირჩევთ ჩემი საიტი და რომ გადადიხართ ჩემ საიტზე, იქ იქნება ასეთი ის მიიღე, არა, რო გადადიხართ, იქ იქნება დეტოქსის ბოთლი და ბოთლის ზემოთ იქნება ლინკი. აი ამ ლინკით გადადიხართ შემდეგ გვერდზე და იქ წერია რომ მიიღე უფასოდ დეტოქსი. შემდეგ რასაც ამოგიგდებთ, იქ აი open-ი იქნება გახსნა, ანუ შემდეგ რაღაც მიიღე უფასო ბოთლი, ასეთი ის ამოხტება და ყველას დაეთანხმებით, რაც იქნება და გადადიხართ უკვე მესენჯერში გადაგიყვანთ უკვე. და მესენჯერში რომ გადადიხართ, იქ უკვე ახლიდან შედიხართ თქვენს კაბინეტში. და მერე ირჩევთ უკვე იმ პროდუქტებს, რაც უნდა გამოიწეროთ. და იმას გეტყვით, რომ დავადგინე, რომ აი არ არის აუცილებელი, რომ ვისი კაბინეტიდანაც უნდა გააკეთოთ შეკვეთა, იმასვე ეკუთვნოდეს ეს მესენჯერი. შეგიძლიათ აი მეგობრის, მეზობლის, ოჯახის წევრის ტელეფონი გამოიყენოთ და გამოიწეროთ ასე. ეხლა ვინც ბევრს იწერს პროდუქტს, მაგალითად ჩვენი საყვარელი პრეზენტატორი ლია თევდორაძე, მან შეუძლია, რომ აი რამოდენიმე კაბინეტი ხო აქვს მას, ვიცით რომ ხშირად ამბობს ხოლმე, ვიღაცის ტელეფონში შევიდეს, შეიძლება სულ სხვა პიროვნებას ეკუთვნოდეს, მაგრამ იმ ტელეფონში შევიდეს თავის კაბინეტში და ასე გამოიწეროს. არ ვიცი, ეს მე მგონი მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, იმიტომ რომ გვირჩევენ, რომ ყველამ უნდა მიიღოს ეს დეტოქსი და რაიანი გვირჩევს, რომ აი ეს დეტოქსი სუპერმწვანესთან ერთად და ყავასთან ერთად მიიღებთო, დაცული იქნებითო ტოქსინებისგანო და რა თქმა უნდა ჯანმრთელობა შეგვინარჩუნდება. აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვათ, თუ მოკლედ არის. საინტერესო ინფორმაცია ნამდვილად. უღრმესი მადლობა ქალბატონო მაია და მე მქონდა ესეთი შემთხვევა წინა თვეში რომ გავაკეთე შეკვეთა, იქ მიწერდა რომ შეგიძლიათ დეტოქსი მიიღოთ უფასოდო, მაგრამ ვერ გავიგე როგორ უნდა გამეკეთებია, ციცისაც კი გაუზიარე ეს ინფორმაცია, მაგრამ ვერ გავიგე როგორ უნდა გაკეთებულიყო. ხო და ვერ მივხვდი სად უნდა გამეკეთებია და ძალიან დიდი მადლობა და ჩანაწერის თუ გაკეთდება პატარა, მართლა საინტერესო იქნება. დიახ, შევეცდები რომ აი სხვისი ტელეფონიდან გავაკეთო ეს ჩანაწერი, იმიტომ რომ ტელეფონი უკვე აღარ მუშაობს. რო შევდივარ მიწერს რომ თქვენ უკვე მიიღეთ ბოთლი და ამიტომ ჩერდება უკვე, აღარ გადავყევარ სხვა გვერდზე და იქნებ სხვისი ტელეფონით მომსინჯო და გავაკეთო ეს. უღრმესი მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდე, კი, ჩვენ ველოდით, ალბათ რო გამოვიწერეთ, ალბათ მოგვივიდოდა საჩუქრად, მაგრამ არ აღმოჩნდა საჩუქრად. კი. ესე ვფიქრობთ. ქალბატონ მაიკოს გადავცეთ სიტყვა. ქალბატონო მაიკო, გისმენთ. ჩართულია ჩემგან მიკროფონი. ხო, გამარჯობა პირველ რიგში. ქალბატონ ია, პატარა ვარ, ჯერ ბავშვი ვარ. რა მაინტერესებს? ეს კომპანია რამდენი ხანია არსებობს და აპლიკაცია თუ აქვს, საიტი თუ აქვს, ან სადმე მისაწვდომი თუ არის? დიახ. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ჩემო კარგო. კი, კომპანია არსებობს 2022 წლის 13 დეკემბრიდან. შეგიძლიათ Google-დან, ჩვენ მაგალითად აპლიკაცია აქვს, მაგრამ აპლიკაცია რატომღაც არ ჩამომიტვირთია, თუმცა აპლიკაციასაც იყენებენ, მაგრამ უფრო დაცულები რომ იყოთ, ესე გვირჩიეს. Google-ში ჩვეულებრივად შეგიძლიათ ჩაწეროთ Live Good, ეს 2 4 და ჩვეულებრივად შეგიძლიათ დაათვალიეროთ საიტი. აჰა, კარგით. მადლობა და ანუ მე რა უნდა გავაკეთო ეხლა, რა ნაბიჯები უნდა გადავდგა, რომ იმ ვერცხლის მედალზე, ოქროს მედალზე და მერე ბრინჯაოზე თუ ეგრე მივიდე იქამდე. კი ბატონო. ბრინჯაო რომ გახდეთ, ალბათ რეგისტრირებული ბრძანდებით უკვე, რა თქმა უნდა, აქ რომ ხართ. ამ ჩატში ვარ, კი. ნუ და დარეგისტრირებული თუ ბრძანდებით? არა, მგონი. არ გამივლია რეგისტრაცია. ვისი მოწვევითაც ბრძანდებით ჩატში, უნდა დაუკავშირდეთ. დარეგისტრირებული ნინა. კი ბატონო, თქვენს მომწვევს დაურეგისტრირებით. სტუმარი არის დღევანდელი. ძალიან კარგი. სტუმარი გვყავს. კი ბატონო, დაუკავშირდებით თქვენს მოწვევს. კი ბატონო, მომწვევი ვინც მოგიწვიათ კომპანიაში, დაუკავშირდებით მას პირადში და ის დაგარეგისტრირებთ, გაგატარებთ რეგისტრაციას. და რომ გახდეთ ბრინჯაო, ამისთვის არის საჭირო, რომ მოიწვიოთ ორი ადამიანი, მხოლოდ და მხოლოდ ორი ადამიანი, უკვე ბრინჯაოს სტატუსში გადახვალთ და თქვენი შემოსავალი დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, გახვალთ 4000 დოლარ ხელფასზე. თუმცა ნელ-ნელა ეტაპობრივად დაიწყება თქვენი შემოსავლები, 100 დოლარი, 20 დოლარი, მოკლედ ესე და ნელ-ნელა გახვალთ 4000 დოლარზე. მერე უკვე რომ გახდეთ ვერცხლი, ამისთვის საჭირო არის, რომ გუნდში უნდა გყავდეთ სამი აქტიური ადამიანი და ზოგადად 3+3-ის პრინციპზეც გავამახვილებ ყურადღებას, რომელიც ქალბატონმა ნანა ლომიძემ შეიმუშავა და ეს სტრატეგიაც გვიდევს აქ ჩატში, ეს იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ და მხოლოდ სამი ადამიანი რომ მოიწვიოთ, იყოს აქტიური ადამიანი და იმ სამმაც რომ მოიწვიოს სამი ადამიანი და ასე ყოველკვირეულად რომ გაგრძელდეს და არ იყოს წვეტა, თქვენ ორ თვეში გადიხართ საოცარ ხელფასებზე. და რომ გახდეთ ვერცხლი, ამისთვის საჭიროა სამი აქტიური ადამიანი, ან უნდა გყავდეს პირადი მოწვეული, უფრო სწორად ვერცხლის სტატუსში რომ გადახვიდეთ, ამისთვის არის საჭირო სამი აქტიური ადამიანი რომ გეყოლობათ, ისინი უნდა იყვნენ ბრინჯაოს სტატუსში, ესე იგი უნდა ყავდეთ ორ-ორი ადამიანი მოწვეული და გუნდში მთლიანად უნდა გყავდეთ 20 ადამიანი, ან შეგიძლიათ რომ გყავდეთ პირადი მოწვეული 10 ადამიანი და გუნდში მთლიანად გიფიქსირდებოდეთ 20 ადამიანი. აი მათმა ადამიანებმაც რომ მოიწვიოს. კიდე სხვადასხვა ადამიანები, ესე იგი გუნდში გსჭირდებათ 20 ადამიანი, რომ გახვიდეთ ვერცხლის სტატუსში. ოქროს სტატუსში რომ გახვიდეთ, მერე უკვე საჭირო არის სამი ვერცხლი სხვადასხვა ხაზში და გუნდში უნდა გყავდეთ უკვე 100 ადამიანი. და ესე გრძელდება ეტაპობრივად. მადლობა დიდი და ერთი კითხვა მაქვს კიდე. დასაწყისიდან თანხა 50 დოლარი უნდა გადავიხადოთ, როცა გავხდებით კლუბის წევრი, ხო? კი ბატონო, 40 დოლარი არის წევრობის, ეს რომ გახდეთ წევრი კომპანიის და უკვე 10 დოლარი არის იმ თვის ყოველთვიური გადასახადი, რაც გვევალება, მხოლოდ და მხოლოდ 10 დოლარის გადახდა. და ამისთვის არის საჭირო სულ რაღაც 50 დოლარი და როგორც კი ორ ადამიანს დაარეგისტრირებთ, თქვენ ის 50 დოლარი იმ კვირის ხუთშაბათს უკან გიბრუნდებათ. ესე იგი, თქვენი მოწვეულიდან რამდენიც არ უნდა მოიწვიოთ, 50% გიბრუნდებათ უკან თანხა იმ კვირის ხუთშაბათსვე. დიახ, ესეც სასწაული კომპანიაა. მე მაგალითად ოთხი ადამიანი მოვიწვიე იმ კვირაშივე და 50 კი არა და 100 დოლარი დამერიცხა და ეს საოცარი ბიზნესი დავიწყე, გამოდის ნული თეთრით და ნული დოლარით. საქართველოში ახალი არის ეს, იმიტომ რომ 2022 წლიდან თუ არსებობს, არ გამიგია აქამდე. კი, 2023-ში უკვე რეგისტრაციები დაიწყო საქართველოში. მე მაგალითად ივნისში დავრეგისტრირდი, მარტიდან დაიწყო თუ არ ვცდები საქართველოში რეგისტრაციები 23 წლის მარტში. და ეს მოწვევები მალევე დაიხურება, ხო მე მგონი? არ ვიცი ზუსტად როდის დაიხურება, თუმცა დაანონსებულია, რომ დაიხურება მოწვევები, მაგრამ ზუსტად როდის დაიხურება არ ვიცით, იმიტომ რომ კომპანია არის ჯერ ისევ დასაწყისში, უნდა მოიზიდოს, რა თქმა უნდა, რეფერალები იმისთვის, რომ კომპანიებმა მოისურვონ ჩვენს პლატფორმაზე შემოსვლა, თუმცა უკვე კომპანიებიც ბევრი მზად არის, რომ შემოვიდნენ ჩვენს კომპანიაში და ჩვენს პლატფორმაზე თავისი პროდუქტი შემოიტანონ და ვფიქრობ, მერე უკვე შეწყდება რეფერალური სისტემა თუმცა დრო ზუსტად არ არის დაზუსტებული, როდის შეწყდება. კარგი, მადლობა დიდი. არაფერს, წარმატებებს გისურვებთ. დავამატებ, რომ საქართველოში უკვე 5000 პარტნიორი არის, ქალბატონო მაიკო, ქალბატონო არა, უკაცრავად. მიხარია ახალგაზრდები რომ გვიერთდებიან და ერთი პარალელი მინდა გავავლო კიდე ქალბატონო ნინო. ჩვენ აქ ყოველთვიურს, როგორც აღნიშნეთ თქვენ, ვიხდით $9.95. თუმცა არაერთ ქსელურ კომპანიებში ვარ ნამუშევარი და ბოლო კომპანიაში 250 ლარს ვიხდიოდი ყოველ თვე, ანუ 50 ქულიანი აქტივაცია უნდა გამეკეთებინა, რომ მე შემენარჩუნებინა იქ, ასე ვთქვათ, სტატუსი. ასევე მინდა გავღნიშნო, რომ 250 ლარსა და სადღაც 27-ს, დიდი 30 ლარი ხო, კურსის მიხედვით ვიხდით ჩვენ ამ 10 დოლარს, ასე ვთქვათ, რო დავამოყოლოთ 10 დოლარს. საოცარი სხვაობა ხო 250 ლარსა და 30-27 ლარს შორის. რანაც, როგორც აღნიშნა ქალბატონმა ნინომ, ცხოვრებაში ერთხელ თქვენ ყიდულობთ 40 დოლარად მზა ლანგრით მორთნეულ ბიზნესს, რომელიც არის შეუდარებელი და მართლაც განუმეორებელი არის ეს ბიზნესი. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ყველას. მადლობა, ეს მინდოდა რომ ეთქვა. მადლობა თქვენ და ეს 10 დოლარი რამხელა შესაძლებლობას გვაძლევს, ხო? ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იქ თუ უნდა გამოგვეწერა 250-300 ლარის პროდუქცია, რასაც ქვია, უნდა გვევაჭრა, ხო, უნდა გაგვეყიდა. აქ არანაირად არაფერი არ გვევალება, უბრალოდ ამ 10 დოლარს ვიხდით იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი კლუბის წევრობა და მივიღოთ ის სიკეთეები, რასაც კომპანია გვთავაზობს. 75%-იანი ფასდაკლება და ამასაც აღვნიშნავ, რომ იქ 75%-იანი ფასდაკლება არ არსებობდა და ესეც მინდა დავამატო, რომ უყურეთ, ეს 75%-იანი ფასდაკლება უკვე როდესაც დარეგისტრირდებით, თქვენ უკვე მოცემული გაქვთ ეს პროდუქტი 75%-იანი ფასდაკლებით სხვა კომპანიებთან შედარებით. აი ესეც აუცილებლად უნდა იცოდეთ. სხვაგან თუ ღირს ის პროდუქტი 75-100 დოლარი, ჩვენთან ღირს 14 დოლარი. იმიტომ რომ უკვე ფასდაკლებით გაქვთ მოცემული თქვენს კაბინეტში ეს პროდუქტი. და ასე იქნება ყველა პროდუქტი, რაც კი იქნება წარმოდგენილი ტურიზმიდან დაწყებული 60-ით დამთავრებული ტექნიკაც კი არის, აი ყველაფერი რაც კი იქნება, ყველაფერი გექნებათ, რაც მთავარია მაღალი ხარისხი, რომ ეს 10 დოლარი აფინანსებს ამ ხარისხს, რომ გავიდონ ამ საოცარ ხარისხზე და ის სერტიფიკატები, ის ლიცენზიები, რაც კომპანია LiveGood-ს აქვს, რა ვიცი, 20-25 სერტიფიკატი. ესეთი იმით არის წარმოდგენილი და აი იმდენად გამჭვირვალეა შეგიძლიათ ბიზნეს ფორუმია ესეთი გამოკითხვის საიტი, სადაც 20-25 წლიანი კომპანიები არიან ჩვენს კომპანიებთან ერთად და კომპანია LiveGood-ი 2 წლის კომპანია იკავებს პირველ ადგილს გამოკითხვებს შორის. აი ესეთ საოცარ კომპანიაში ვართ ნამდვილად და მართლა მიხარია და კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ საოცარ კომპანიაში შემობრძანებას. გამარჯობათ. გამარჯობათ ქალბატონო ნინო, ყველას მოგესალმებით. ქალბატონო ციცი. არ ვიცი მოგისწარით თუ არ მოგისწარით, ეხლა მოვდივარ, გზაში ვარ და იმედია მოგისწარით. გულწრფელად მინდა, უფრო სწორედ მინდა გავაჟღერო ის, რომ ჩვენ შემოგვემატა კიდევ ერთი ძვირფასი ოქროს სტატუსი. ამ წუთში გესაუბრებოდათ ის ოქროს სტატუსი, ქალბატონი ციცი ბეჟუაშვილი. ორი დღის წინ თუ ერთი დღის წინ არ მახსოვს, გახდა ოქრო. ისე რომ ყველა მოვულოცოთ, გილოცავთ ქალბატონო ციცი, გისურვებთ წარმატებას, წინსვლას, ჯანმრთელობას, ეს თქვენი ძალიან დიდი შრომის დაფასებაა. ჩვენ ყველას გვიხარია ძალიან და ძალიან გვინდა ძალიან მალე გიხილოთ ბრილიანტის სტატუსში. გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ და აი ესეთ მაგალითს გვაძლევთ, ასეთ მაგალითს აძლევთ ყველა აქ მყოფს, თუ როგორ უნდა იშრომოს ადამიანმა, რომ მიაღწიოს წარმატებას. გისურვებთ კიდევ უამრავ წარმატებებს. უღრმესი მადლობა ქალბატონო ნანა, უღრმესი მადლობა. ეს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, თქვენი დამსახურებაა. ახლა გესაუბრებათ ჩვენი ზედა სპონსორი, ლიდერი, რომელმაც გვაზიარა უკვე 5000 ადამიანი საქართველოში, სწორედ ქალბატონ ნანა ლომიძეს. Next stop, Neuvett. და სწორედ თქვენი დამსახურება არის, რომ ჩვენ ასეთი წარმატებულები ვართ და მადლობა და მადლობა თქვენ ყველას. რომ აქ ერთ ნიშას შეკრული და მართლაც უფრო მოგვახარებთ ერთმანეთის წარმატებას. მრავალი კომპანია უამრავ ქსელობებში ვიმუშავე როგორც ეროვნული, ვითხარით, მსგავსი არსად არაფერი არ მინახია. გმადლობთ. გაიხარეთ ციცი და კი ქალბატონო ნანა მოგესალმებით და ნამდვილად სწორედ ამ სიახლით დავიწყე დღევანდელი პრეზენტაცია, ამის არ აღნიშვნა ნამდვილად არ შეგვეძლო. ესეთი ეჭვიც არ მეპარება, ნინიკო, უბრალოდ მეც მინდოდა რომ მეთქვა. დიახ. ძალიან დიდ მოტივაციას გვაძლევს, რა თქმა უნდა და Next stop, Sharp. ეს გაგონება ხო საერთოდ იმხელა მოტივაცია ვუერთებით ჩვენც მილოცვას, გილოცავთ ციცი, ნამდვილად სასიხარულოა ოქროები რომ გვემატება და წარმატებები და წარმატებები. აბა ველოდებით ეხლა უკვე პლატინას და ზემოთ სტატუსებს. ძალიან მიხარია ნამდვილად. არა, პლატინას აღარ გავიხილავთ, პირდაპირ ბრილიანტი. ამინ, ამინ. ყველას თქვენთან ერთად. მასწრებაზე ვიმუშაოთ, ვინ უფრო მალე გახდება ბრილიანტი. ავიღოთ იმაში, ჩვენს მიზნებში. კი, საწყობი ხო გვინდა რომ აღარ ველოდოთ ერთი თვე, ორი კვირა, სამი კვირა, ჩვენ საყვარელ პროდუქტს, საწყობი გვინდა საქართველოში გამოსვლა. რაც შეეხება საწყობს, მოდით ასე ვიტყოდი. ეს საკითხი არ არის დაზუსტებული იმ კუთხით, იმიტომ რომ საწყობი საერთოდ იხსნება იმ შემთხვევაში, როდესაც კომპანია ქსელური მარკეტინგია. კომპანია LiveGood-ი მოგეხსენებათ ყველას, რომ არ არის ქსელური. ეს არის კლუბური სისტემა, რომელიც გადაიზრდება მარკეტპლეისში. აქედან გამომდინარე, ისევე როგორც Amazon-ი და ისევე როგორც სხვა დანარჩენი კომპანიები, რომლებიც კლუბური სისტემით მოღვაწეობენ, მათ აქვთ რამოდენიმე ქვეყანაში აქ ახსნილი საწყობები, რა თქმა უნდა, და ასეთი სახით აწვრიან თავიანთ პროდუქციას, რაც არ უნდა იყვეს, უშველებელი საწყობები იხსნება სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ტერიტორიებზე, მაგალითად დავუშვათ, ევროპაში გაიხსნა ორი-სამი საწყობი სიტყვაზე, ხომ? სადღაც ამერიკის ტერიტორიაზე რამოდენიმე საწყობი, ასევე დავუშვათ კავკასიის მხარეს შეიძლება რაღაცა იქ ახლო მდებარე ტერიტორიაზე რამე საწყობი კიდევ და ასე შემდეგ. ამიტომ შესაძლებელია ეს საწყობი სწორედ ამ პრინციპით გაიხსნას. დიდი მოლოდინები ნუ გვექნება ეს მოხდება საქართველოში. რომ ეს მოხდება საქართველოში, იმიტომ რომ შესაძლოა ისეთ ადგილას გახსნას, რომ საქართველოსთვის იყოს ფაქტიურად მისაწვდომი და ძალიან მალე მიიღოს საქართველომ ეს პროდუქტი. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღესდღეობით ჩვენ გვაქვს მონოხაზი, რასაც ქვია, ბიოდანამატი და ასევე. კოსმეტიკური მიმართულება, ასევე კიდევ დაემატება რაღაც ასეთ რაღაცეები, დავუშვათ სახლის ბინის მოსავლელი საშუალებები და კიდევ რაღაცეები, მაგრამ ეს ხომ ასე არ დარჩება, ეგ მოემატება ძალიან ბევრი რამე, ეს იქნება მომსახურება, მომსახურების, ანუ სერვისის მიმართულებით, თუ თვითონ პროდუქციების მიმართულებით სხვადასხვა, ხო, ტექნიკა იქნება თუ რაც იქნება, ამ ყველაფრის საწყობს ვერ გავხსნით ყველა ქვეყანაში ვერ გახსნის, ხო, კომპანია. ამიტომ იქნება როგორც Amazon-ს აქვს, ხო, რამოდენიმე ქვეყანაში გახსნილი უშველებელი საწყობები, საიდანაც აწვდის თავის იმ პროდუქციას, რასაც იწერენ ადამიანები. ისე რომ ეს უფრო რეალურია, ეს უფრო ლოგიკურია იმ სისტემასთან, რა სისტემაშიც ჩვენ ვყოფებით. ეს არის კლუბური მიმართულება, ეს არ არის ქსელური, მე მესმის, რომ ქსელური მიმართულება ძალიან ბევრია საქართველოში და ამიტომაც ადამიანები მიჩვეულები არიან, რახან ბიოდანამატია და აუცილებლად საწყობი უნდა გაიხსნას იქ, სადაც არის ეს ბიოდანამატი. კი მესმის მიჩვეულები ვართ, მაგრამ ჩვენ უნდა მივხვდეთ, უნდა რაღაცნაირად შევეგუოთ და აღვიქვათ, რომ ჩვენ ვართ სხვა სისტემაში ამ წუთის, სხვა მიმართულებაში და ეს არის კლუბი. კლუბს ცოტა სხვანაირად აქვს ყველაფერი, ნელა-ნელა აუცილებლად შევეგუებით ამას. იმიტომ რომ მე უკვე ძალიან ისეთი სფეროებიდან გავიგე ეს ინფორმაცია, რომ შესაძლოა უშუალოდ იმ ქვეყნებში, სადაც არის ლივგუდი შესული, საწყობები არ გაიხსნას. გაიხსნება სხვაგან, ანუ ისეთ ტერიტორიებზე, სადაც საქართველოსთვისაც ადვილად მისაწვდომი იქნება პროდუქტი. აი ეს მაინც ცნობისთვის რომ იცოდეთ. რაც შეეხება ასევე ფასდაკლებას, თვით თავის ფასში იყიდება ფაქტიურად პროდუქტი. არაფერი, ესე იგი, პლუსი არ არის, არანაირი დანამატი თანხის არ არის პროდუქტზე. საერთოდ სტანდარტი არის 75%-იანი, 75% არის სტანდარტი. საერთოდ ყველა ქვეყანაში, როდესაც რაღაცა იყიდება, 75% ეს არის ოფიციალური ფასდაკლება, როდესაც დავუშვათ თავისი ფასი აქვს პროდუქტს. მაგრამ შემდეგ, როდესაც იქ წამატებული ფასები მოდის, იქ იწყება უკვე 60%, 50%, 30% და ეს ხდება სეზონურ ფასდაკლებებზე. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ფასდაკლება არ არის სეზონური. ეს არის სისტემატიური. ამიტომ თვითონ კომპანიის დამაარსებლებს აქვთ გადაწყვეტილი, რომ ადამიანებისთვის იყოს მისაწვდომი ეს პროდუქტი, ეს პროდუქტი ელიტასთვის იყიდებოდა, ეს უშველებელი თანხები ღირდა ეს პროდუქტი და დღეს ჩვენამდე მოიტანეს ამ ადამიანებმა, ამ კეთილშობილმა ადამიანებმა, რომ ყველა მთელ კაცობრიობას მიწვდეს ეს საუკეთესო, უნიკალური ბიოდანამატი, რომელიც ეს არ არის უბრალოდ ბიოდანამატი, ეს არის ორგანული ბიოდანამატი. ერთი გრამი არა აქვს შერეული, აქ სინთეთიკა ან ქიმია და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის უნიკალური პროდუქტი და მათი გადაწყვეტილებაა ეს, რომ თვით ფასში გაიყიდოს საკუთარი, რაც არის პირველი დაშეფასებული თანხა, აი იმ თანხაში უნდა გაიყიდოს. ამიტომ არის ეს 75%-იანი ფასდაკლება ქვია. 75%-იანი ფასდაკლება სტატისტიკით რომ გადახედოთ, ეს არის პრინციპი იმის, რომ ეს არის თავისი ფასი. აი ამ მიმართულებით არის 75%-იანი ფასდაკლება. კიდევ უფრო რომ დავაზუსტოთ და უფრო ცნობისთვის რომ იცოდეთ, ეს ბევრჯერ გავაჟღერე მე და კიდევ უფრო ზუსტად რომ იცოდეს მსმენელმა, რას ნიშნავს 75%-იანი ფასდაკლება. მადლობთ. მადლობა თქვენ. ქალბატონო. Nächster Halt, next stop, Tautenstraße. ისმის ჩემი თქმა? დიახ, ისმის. მოგესალმებით დიდი სიყვარულით სულ ყველას ძვირფასო აუდიტორია, ქალბატონო ნინო, არაჩვეულებრივად გამოიყურებით და არაჩვეულებრივად გადმოგვეცით ყველაფერი, როგორც ყოველთვის, უღრმესი მადლობა თქვენ. და ეხლა მინდა პირველ რიგში, ჯერ სანამ პროდუქტებზე გავამახვილებდე ყურადღებას, ქალბატონ ციცი ბეჯუაშვილს მიულოცო ეს საუკეთესო ოქროს სტატუსი. ქალბატონო ციცი, გილოცავ დიდი სიყვარულით, გისურვებ მთელი გულით წარმატებებს და მალე ბრილიანტი მოგველოცოს თქვენთვის. უღრმესი მადლობა ქალბატონო ირმა. ასევე თქვენთვისაც. გაიხარეთ, წარმატებებს გისურვებთ. პროდუქტებს რაც შეეხება, ნამდვილად საოცარი პროდუქტებია. ასეთი ბიოდანამატები არ ვიცი. პირველ რიგში მინდა ქალბატონ ნანა ლომიძეს უღრმესი მადლობა გადაუხადო, რომ ეს საოცარი კომპანია საქართველოში შემოგვიტანა და ჩვენ გვაზიარა ამას, ამ საოცრებას, იმიტომ რომ წლებია ვიტანჯებოდი მე ჩემი პრობლემებით, ჩემი თმის პრობლემებით და იმხელა ამ ბიოდანამატებით იმხელა შედეგი მივიღე და ისეთი შედეგი მივიღე, იცის ქალბატონმა როზამაც, იცის ქალბატონმა ციციმაც ჩემი მდგომარეობა, ფოტოებიც ნანახი აქვს და ნამდვილი საოცრება მოახდინა, რომელმაც იტალიელი ექიმიც კი გაკვირვებული დატოვა. უღრმესი მადლობა ამ ყველაფრისთვის ქალბატონო ნანა თქვენ, რომ ეს საქართველოში შემოგვიტანეთ. ბატონო ირმა, ფაქტიურად ქიმიას გადაგარჩინათ ამ პროდუქტმა და თმები უკვე საკმაოდ კი არა, ვერავინ ვერ მოიფიქრებს, რომ ერთ დროს თქვენ თავზე თმა არ გქონდათ. 20 დღის შუალედი მომცა ექიმმა, 20 დღის შუალედი და 20 დღის შემდეგ უნდა დამეწყო უკვე ქიმია და ისეთი საოცარი შედეგები მქონდა, ისეთი ქიმიაც ხო აღარ დამჭირდა. თმებიც ისე კარგად წამომივიდა სასწაულად და რა ვიცი მე უღრმესი მადლობა ჯერ მარტო ბიოდანამატებისგან ჯანმრთელობა აღვიდგინე. მერე მეორე და საუკეთესო სამეგობრო და მეგობრები ხართ სულ ყველანი და ესეც დიდი მიღწევა, აი უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. გაიხარეთ, მადლობა თქვენც, რომ ასეთი ძვირფასი ადამიანი ხართ. და მადლობა ძალიან, ჯანმრთელობას გისურვებთ ქალბატონო ირმა. უღრმესი მადლობა ქალბატონო ნინო. მოგესალმებით ქალბატონო ნინო. დიდი მადლობა ამ ლამაზი საღამოსთვის. ასევე ქალბატონ ციცის მინდა მიულოცო. ასე აუდიტორიის წინაშე კიდევ ერთხელ ეს დიდი წარმატება, რომელიც დიდი სიხარულის მომტანი იყო არა მარტო ქალბატონი ციცისთვის, არამედ მთელი გუნდისთვის. და ეს სიხარული, არ ვიცი, გრძელდებოდა, როგორც კი გავიგეთ, მოკლედ ერთნაირად გვიხაროდა ყველას, ნებისმიერ პარტნიორს. ასე რომ, მეგობრებო, ამ კომპანიას მე უფრო დავარქმევდი სურპრიზების კომპანია, რადგანაც ეს ჯერ თვითონ სტრუქტურა, თვითონ ამ კომპანიის ძირფესვიანად სულ სიახლეები ისეთი სასიხარულო მოდის დღითიდღე და გვესმის, დამთავრებული იმით, რომ კიდევ პროდუქტები გვემატება ახალი და ახალი და ეს დასაწყისია, რადგანაც კიდევ უამრავ სურპრიზს ველოდებით წინ, რომელიც გაახარებს ყველა ლივგუდელის გულს და ყველა კმაყოფილი იქნება უზომოდ და მეტად და უფრო მეტად მივხვდებით, რომ აი რამდენად კარგი ნაბიჯი გადავდგით იმ გაგებით, რომ ვართ ჩვენ ამ კომპანიაში. ამიტომ ვისაც კი ჯერ არ მიუღია ეს გადაწყვეტილება, ნამდვილად აუცილებელია, რომ შემოუერთდეს კომპანია ლივგუდს, რადგანაც ეს არის ისეთი კომპანია, რომელიც სიხარულს და ბედნიერებას მოუტანს როგორც ფინანსურად, ასე ჯანმრთელობის მხრივ ადამიანებს. და აი ეს მინდოდა რომ მეთქვა, დიდი მადლობა ყველას. მინდა შეგადაროთ ბრილიანტებს მინდა თითოეული თქვენგანი შეგადაროთ ბრილიანტის მძივებს, რომლებიც როდესაც ხედავ ბრილიანტის მძივს აწყობილს, ხო? ვერ ხედავთ იმას ის, რომ რომელ ძაფსედაც არის აწყობილი, მიწყობილი ეს ბრილიანტები, მაგრამ რომ ვუყურებთ, ძალიან ძვირფასი შესახედია, ხო? აი ეს ძაფი არის ის ძალა, რომელიც გაერთიანებთ თქვენ ძვირფასო ლიდერებო, ძვირფასო. საპარტნიორებო კომპანიის და ეს არის გამაერთიანებელი სილამაზე და ძალა თქვენი, რომ ასეთ ლამაზად წარმოაჩენთ ხოლმე ყოველთვის კომპანია LiveGood-ს და მართლაც ისე წარმოაჩენთ, როგორიც მას ეკუთვნის, რადგანაც უკვე აღვნიშნეთ, რომ ის საუკეთესო კომპანიაა და კომპანიებს შორის პირველი და ლიდერია და ნამდვილად აი შესაფერისად უწყობთ ფეხს ამ კომპანიას და დღეს რომ საქართველოში ამდენი პარტნიორი არის, ეს ზუსტად თქვენი დამსახურებაა, ქალბატონი ნანა ლომიძის თაოსნობით და ქალბატონი ნანა ლომიძის დიდი შრომის ფასად, რომ მასთან ერთად მოდიხართ დღემდე ასე ენერგიულად და ეს სტატუსებიც მოწმობს იმას, რომ კომპანია LiveGood-ი არის ისეთი კომპანია, სადაც ნებისმიერი მცირე თუ დიდი შრომა ფასდება და ეგრევე აისახება ჩვენზე, ჩვენს საკუთარ მუშაობაზე, სტატუსებზე თუ ხელფასებზე. ასევე ყველას გისურვებთ წარმატებას და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო ნინო ამ ლამაზი საღამოსთვის. პირიქით უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ქალბატონო დალი ესეთი თბილი სიტყვებისთვის და მე უფალს მადლობას ვეუბნები იმისთვის, რომ გავიცანი ადამიანი, როგორიც თქვენ ბრძანდებით, ესეთი ერთგული და ნამდვილად თქვენც ჩვენსავით ხართ და ირიცხებით ლიდერთა ჯგუფებში და ნამდვილად მიხარია ესეთი ადამიანის გვერდით შრომა. მიყვარხართ ძალიან. მადლობა ქალბატონო დარეჯან, მადლობა მოლოცვისთვის. მინდა რომ ყველა მიფრჭყვიალოთ ჯერ ოქრო და შემდგომ ბრილიანტებად, როგორც თქვენ ახსენით, აკინძული მძივები, ხო, ავრჭყვიალდეთ ასე ბრილიანტებად და ეს იქნება, იმიტომ რომ ნამდვილად საოცარ კომპანიაში ვართ, აფასებს ჩვენს შრომას ზე აღმატებულად და ასევე მინდა ავღნიშნო, რომ სამი ვერცხლის შემთხვევაში გავხდებოდი ოქრო, თუმცა მე ჯერჯერობით ორი ვერცხლი მყავს, მაგრამ ვინაიდან გუნდში მყავს 100 ადამიანი, იმდენად ჰუმანური კომპანიაა და იმდენად სასწაული ადამიანები არიან ამ კომპანიის შემქმნელები, ღმერთმა გაახაროთ ეს ორი ბატონი, რომ ისინი აი ამ დათმობაზეც მიდიან, რადგან გუნდში მე 100 ადამიანი მყავს, უკვე მომანიჭეს ოქროს სტატუსი. აღარ დაელოდნენ, რომ მე მესამე ვერცხლი გამიხდებოდა, თუმცა მე ველოდებოდი მესამე ვერცხლს, ველოდებოდი სულ მოუთქმელად. მოხდა ისეთი სასწაული, რომ მესამე ვერცხლის გარეშე მომენიჭა ოქროობა, რადგან, როგორც მოგახსენეთ, 100 ადამიანი მყავს უკვე ჯგუფში. ასე რომ გისურვებთ ყველას წარმატებებს და ისევ და ისევ. მთელი რესურსი ჩადეთ აქ. მოინდომეთ, აუცილებლად მიაღწევთ. ნამდვილად. კარგით მეგობრებო, მაშინ ამ სასიამოვნო ნოტაზე დაგემშვიდობებით, თუ კი არ არის კითხვები. აღარ არის. სასიამოვნო იყო თქვენთან. დიახ, თქვენთან ურთიერთობა. ისევ და ისევ გილოცავ ციცი საყვარელო, მთელი ღამე ამძინებია, როდესაც გავიგე შენი სტატუსი, მეგონა რომ მე გავხდი. ძალიან მიყვარხართ, ეს ერთობა უფრო მეტი სიყვარულია და რა ვიცი, უფრო მეტი ძალაა, ძალა ერთობაშია და ძალიან მიხარიხართ თითოეული თქვენთაგანი, ასე რომ არ გადადოთ რეგისტრაციები, დარეგისტრირდით და გახდით ამ საოცარი გუნდის წევრი და ჩვენი საქართველოს ოჯახის წევრი, საოცარი ლივგუდის კომპანიის წევრი.